აგვისტოს ომი ქუთაისელი ფოტოგრაფის ფოტოობიექტივში ჯემალ სირბილაძემ 2008 წლის 5-დღიანი ომი რამდენიმე კადრში მოაქცია. ფოტოების უმრავლესობა კი საზოგადოებისთვის დღემდე უცნობია. ფოტოგრაფმა ფირზე აფხაზეთის ომის ქრონიკებიც აღბეჭდა. ყველაზე მძაფრი კადრები ძველი ფოტოაპარატით და მობილური ტელეფონით გადაიღო. ჯემალ სირბილაძის ფოტოკამერის ობიექტივში ახლა ქუთაისის ხედები ხვდება. თუმცა ქალაქის ხედებამდე ფირზე მან აგვისტოს 5-დღიანი ომი აღბეჭდა. დღეები, როდესაც გორში რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი ღებდა, ქუთაისელ ფოტოგრაფს მძიმე დახსენდება. დღეს ის ყველაზე ძნელად გადასაღებ დეტალებს იხსენებს. ჟურნალისტი ფაქტორ ჩემ თვალწინ დაიღო ბომბის ჩამოგდების ადგილი და სულ რაღაც 200-250 ვიყავ შენობის უკან. კაცმა თქვა, რომ იქ კიდევ არის ერთი მიცვალებული და შენობის კუთხეში მივედი და სულ ჩანგრეული, დამტრეული მინები და ეს კაცი მიცვალებული საწყალი და ესეო და ბუზები. და იქ ვიღაც მეორე კაცი მოვიდა და ბუზების მოსავით დააფარა კარბონები და დააფარა ქვები, პირველად გადაიწერა და შეშინებული წავიდა, იგი მე ცოტა ხანი გადავიღე და მე წამოვედი. ჯემალ სირბილაძე არც პროფესიონალი ფოტოგრაფია და არც ჟურნალისტი. ომში სულ სხვა მიზეზით წავიდა. ყველაზე მნიშვნელოვანი კადრები კი ტელეფონით და ძველი ფოტოაპარატით გადაიღო. განსაკუთრებით არის შიში და არის ცნობის მოყვარეობა და ხანდახან, ესე იგი, სულიად არაგმირი ხალხი ჩადის გმირობას, იმიტომ რომ აინტერესებს რა ხდება და ეს ინტერესი იმაშებოდა. Ну, говорю сам вообще, ახლა უფრო მეტად წინახაზეც მინდოდა წასვლა და იქ რაღაც კურიოზები მოხდა და ესეთი რაღაცები, მაგრამ წინახაზე ვერაფერ მოხდა. ფოტოგრაფი ფოტოებს დღემდე წლების წინ კიევში გამოშვებული აპარატით იღებს. ამბობს, რომ ის მისი ძველი მეგობარია და არასდროს ღალატობს. Ну, ეს კამერა მაგალითად ჩამოკიდებული მქონდა კი იმაზე, რა თქმა კისერზე და აფხაზეთის ომის დროს ჩემ გვერდში დაიწა ბიჭი. თან იმშველოდი ცალი ხელი და მეორე ხელი სურათებს უღებდი. ამაგი არც ერთი აპარატი ამის საშუალებას არ მოგცემს. ჯემალ სირბილაძის ფოტოობიექტივში აფხაზეთის ომის ქრონიკებიც მოხდა. დღეს ორ ომს შორის პარალელსავლებს და ამბობს, რომ 2008 წლის აგვისტოს 5 დღეში აფხაზეთი მთელი სიმძაფრით განმეორდა.